მანამდე კი დღის სხვა მთავარი თემები ლილოში ქლორის გაჟონვის ფაქტზე დაკავებულ კიდევ ერთ ადამიანს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. საქალაქო სასამართლოში პროცესი უკვე დასრულებულია. კომპანია სენტიმელ ჯიემჯის წარმომადგენელი გოჩა ყულეჭიშვილი სამართალდამცავებმა დღეს აიყვანეს. მას იმ ავზის უსაფრთხოების დაცვა ევალებოდა, საიდანაც ქლორმა გაჟონა. გარემოსთვის საშიში ნივთიერებისადმი მოპყრობის წესების დარღვევა, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. ამ მუხლით წაუყენეს ყულეჭიშვილს ბრალდება. ლილოში მომხდარ ფაქტზე ერთი კვირის წინ უკვე დააკავეს შეპესე კრისტალის ხელმძღვანელი, რომელსაც ასევე უსაფრთხოების წესების დარღვევაში ადანაშაულებენ. ლილოში კერძო საწარმოს ავზიდან ქლორმა სამეულის გაჟონა. შედეგად მოიწამლა 80-მდე ადამიანი, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებული 18 წლის ლაშა ნარიმანიძე გუშინ საღამოს გარდაიცვალა.